დაახლოებით 1512 წელს ქართლის მეფის კონსტანტინე მეორის ვაჟმა ბაგრატმა თავის გვირგვინოსან ძმას დავით მეათეს გამოსთხოვა მუხრანი საუფლისწულო და არაგვისა და ქსნის ხევნი მთიულ მოხევითურთ თვისსა მორჩილებასა ქვეშე, მოგვითხრობს ვახუშტი ბატონიშვილი. ბაგრატ აღაშენა ციხე მტვერისა, ქსნის ციხე. საუფლისწულო საზღვრები დროთა განმავლობაში იცვლებოდა. მეთვრამეტე საუკუნის დასასრულისათვის მასში 60-მდე სოფელი შედიოდა. მუხრანელ ბაგრატიონთა სახლის უფროსს მუხრან-ბატონი ეწოდებოდა. სახლიკაცებს მუხრან-ბატონიშვილები. ქართლის სამეფოში შიდა ქართლის სადროშოს სარდლობა მუხრან-ბატონებმა მიიღეს. 1658 წელს შეწყდა ქართლის მეფეთა შტო. ტფილისის ტახტზე ავიდა გარდაცვლილი როსტომ მეფის შვილობილი, მუხრანელ ბაგრატიონთა სახლის მეთაური ვახტანგ მეხუთე, შაჰნავაზი. მისმა შთამომავლებმა ქართლში იმეფეს 1724 წლამდე, როცა ვახტანგ მეექვსე რუსეთს გაემგზავრა. ვახტანგ მეხუთის შვილმა არჩილმა ცოტა ხნით იმერეთსა და კახეთშიც იმეფა. მუხრან-ბატონობა გადავიდა უმცროს შტოზე, ვახტანგ მეხუთის ძმის კონსტანტინეს შთამომავლებზე. 1801 წელს რუსეთის იმპერიამ ცალმხრივად დაარღვია 1893 წელს ქართლ-კახეთის სამეფოსთან დადებული ხელშეკრულება, რომელიც გეორგიევსკის ტრაქტატის სახელითაა ცნობილი. გააუქმა ქართლ-კახეთის სამეფო და მოახდინა მისი ანექსია. მალე რომანოვთა დინასტიის წარმომადგენელმა, რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა დაიპყრო სხვა ქართული სამეფო სამთავროებიც. ქართლში გაუქმდა მუხრანის საუფლისწულოც. უხეშმა ძალამ ბაგრატიონთა უძველესი სამეფო საგვარეულოს შვილები რომანოვთა სულ ახალი დინასტიის ქვეშ ევრდომებად აქციე. მუხრანის ბაგრატიონთა შტოს წარმომადგენლებს მუხრან-ბატონობა გაუგვარდათ. მუხრანის ეს ციხე მეთვრამეტე საუკუნის შუა წლებშია აგებული, შედარებით უფრო ძველი ციხის ნანგრევებზე. 1903 წელს უძეოდ გარდაიცვალა მუხრან ბატონთა შტოს მეთაური კონსტანტინე იოანეს ძე, ერეკლე მეორის ქალიშვილის, ქეთევანისა და იოანე მუხრანბატონის შვილთაშვილი და მუხრანელ ბაგრატიონებში უფროსობა გადავიდა მის ბიძაშვილზე, ალექსანდრე ირაკლის ძეზე. ალექსანდრე ირაკლის ძე მუხრან-ბატონი იყო იმპერატორ ნიკოლოზ მეორის ამალის გენერალ-მაიორი, ცხენოსანთა პოლკის მეთაური. ალექსანდრეს და ნინა ბაგრატიონი, ნიკოლოზ მეორის დედის ფრეილინა. ალექსანდრე ბაგრატიონის ვაჟს გიორგის თბილისში ყოფნა ერჩივნა და აქ ცხოვრობდა მეუღლესთან, პოლონური შლიახტის წარმომადგენელს სიგიზმუნდ ზლოტნიცკის ასულ ელენესთან და სამ შვილთან ერთად. ეს სასახლე მათი საკუთრება იყო. გიორგი ბაგრატიონის ოჯახს ძალიან უყვარდა ზაფხულობით თავის მამულში ჭადიჯვარში დასვენება. აქვე იღებდნენ სტუმრებსაც. გიორგის ჰყავდა ვაჟი ირაკლი და ქალიშვილები მარიამი და ლეონიდა. მისი შვილები არაჩვეულებრივი სილამაზით გამოირჩეოდნენ. 1918 წელს ალექსანდრე ბაგრატიონი სხვა 40 გენერალთან და ოფიცერთან ერთად ბოლშევიკებს ძევლად ჰყავდათ აყვანილი პიატიგორსკში. მისთვის ოქროს საათი წაურთმევიათ. არ შეშინდა ბაგრატიონი და კატეგორიულად მოითხოვდა საათის დაბრუნებას. ხმლები დაჩეხეს რუსმა ბოლშევიკებმა უშიშარი ქართველი. 1919 წელს უძეოდ გარდაიცვალა უკანასკნელი წარმომადგენელი ბაგრატიონ-მუხრანელთა სამეფო შტოსი, ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზის შთამომავალი დიმიტრი პეტრე ძე ბაგრატიონ-გრუზინსკი. ასე იქცა ქართლის ბაგრატიონთა შორის გიორგი ალექსანდრეს ძე უფროსად. 1921 წელს ბოლშევიკური რუსეთის მიერ საქართველოს ანექსიის გამო სამშობლოს დატოვება მაინც მოუხდა გიორგი ბაგრატიონს ოჯახთან ერთად. ჯერ სტამბოლში ცხოვრობდნენ ერთი წელი, მერე ბერლინში. მაგრამ ვერ გაძლეს უსამშობლოდ და მიუხედავად დიდი რისკისა დაბრუნდნენ საქართველოში. გერმანიაში გაიცნეს მწერალი მაქსიმ გორკი, რომელმაც შემდგომში დიდი სამსახური გაუწია ბაგრატიონებს. 1924 წლის პატრიოტული აჯანყების სისხლში ჩახშობის მერე ქვეყანაში ცხოვრება განსაკუთრებით საშიში გახდა. მუხრანის ერთ-ერთი ეკლესიის ფრესკებს დღესაც ატყვია ბოლშევიკების ნატყვიარება. შეშფოთებულმა მშობლებმა 1926 წელს. ირაკლი ნიცაში გაამგზავრეს მამიდასთან. თავად მაინც ვერ მიატოვეს სამშობლო. 1930 წელს გიორგი ბაგრატიონი სრულიად უმიზეზოდ, ალბათ ბაგრატიონობის გამო დააპატიმრეს. მას მოუწია 2 წელი ციხეში ჯდომა. 1931 წელს მაქსიმ გორკის დახმარებით გიორგი ბაგრატიონის მეუღლემ და ქალიშვილებმა საფრანგეთში წასვლა მოახერხეს. რუსი მწერალი დაპირდა მათ, რომ ციხიდან გამოსვლის შემდეგ გიორგი ბაგრატიონსაც დაეხმარებოდა უცხოეთში გამგზავრებაში. მართლაც, მაქსიმ გორკიმ შეასრულა პირობა. ასე აღმოჩნდა გიორგი მუხრანბატონის მთელი ოჯახი იძულებით ემიგრაციაში. გიორგი ბაგრატიონის ქალიშვილმა მარიამმა ვერ გაძლო უცხოეთში და სწავლის დამთავრების მერე სამშობლოში დაბრუნდა. 1948 წელს იგი მიზეზის გამოცხადების გარეშე დააპატიმრეს და მაგადანში გადაასახლეს 8 წლით. გადასახლებიდან დაბრუნების შემდგომ მარიამ ბაგრატიონი ცხოვრობდა თბილისში. იგი გატაცებული იყო ფერწერით. გარდაიცვალა 1992 წელს და დაკრძალულია სვეტიცხოველში. 1940 წელს ირაკლი ბაგრატიონმა იქორწინა იტალიელი გრაფის უგო პასკვინის ასულ მარია ანტუანეტაზე. 1944 წლის 22 თებერვალს მათ შეეძინათ ვაჟი გიორგი. დედა მშობიარობას გადარყვა. როგორც ბატონმა გიორგი ბაგრატიონმა მიამბო, მარია ანტუანეტას ექიმებისგან აკრძალული ქონია შვილის ყოლა, მაგრამ ის გრძნობდა თავის მოვალეობას ბაგრატიონთა დინასტიის წინაშე. ამიტომ შვილის ყოლის სურვილი უფრო ძლიერი აღმოჩნდა სიკვდილის შიშზე. 1946 წელს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ საქართველოსა და რუსეთის სამეფო საგვარეულოთა ურთიერთობების ისტორიაში. ბავარიის პრინცმა შეკითხვით მიმართა რუსეთის საიმპერატორო სახლის უფროს ვლადიმერ რომანოვს, ჩათვლიდა თუ არა ის ბავარიის პრინცის ქალიშვილის, ესპანეთის მეფის ალფონსო მეცამეტის დიშვილის, ინფანტა მერსედესის სავარაუდო ქორწინებას ირაკლი ბაგრატიონთან თანასწორ უფლებიანად. დიდმა მთავარმა ვლადიმერ კირილეს ძემ შეისწავლა საქართველოს ისტორია. კითხა რჩევა თავის ბიძას, იურიდიული განათლების მქონე დიდ მთავარ ანდრეი ვლადიმერიძეს, რომელიც ყველაზე დიდ ავტორიტეტად ითვლებოდა ტახტის მემკვიდრეობის საკითხებში. აგრეთვე დაეკითხა რჩევას თავის მრჩევლებს, წერილობით დაუკავშირდა უცხოეთში მოღვაწე პროფესორს მიხეილ მუსხელიშვილს. ყოველივე ამის შემდეგ ვლადიმერ კირილეს ძემ ბერნში ესპანეთის დესპანის გრაფის დი ბაილენის მეშვეობით დადებითი პასუხი შეუთვალა ინფანტ დონ ფერნანდოს. 1946 წლის 5 დეკემბერს რუსეთის საიმპერატორო ოჯახის მეთაურმა, მისმა საიმპერატორო უმაღლესობამ, დიდმა მთავარმა ვლადიმერ კირილესძემ გამოსცა აქტი ცარსკოე დასტოინსტვო დომა ბაგრატიონოვ, რომელშიც ნათქვამია, რომ მას სამართლიანად და სასარგებლოდ მიაჩნია ბაგრატიონთა სამეფო ღირსების აღიარება. ვლადიმერ კირილესძე იმედოვნებდა, რომ ეს აქტი დაიცავდა საქართველოს სამხედრო ძალის მიერ დაპყრობისაგან რუსეთისაგან მისი გამოყოფის შემთხვევაში. საქართველოში ამ აქტის გამოქვეყნების უფლება დიდმა მთავარმა პირადად მე მომცა 1990 წელს. აღსანიშნავია, რომ დიდი მთავარი სიცოცხლის ბოლომდე ძალადობის მოწინააღმდეგედ დარჩა. ძალადობა მხოლოდ სიძულვილს შობს, მითხრა მან ინტერვიუში. ირაკლი ბაგრატიონი დაქორწინდა ინფანტა მერსედესზე, რადგან ბაგრატიონები თანასწორუფლებიანად იქნენ აღიარებული ევროპის სამეფო დინასტიათა შორის. 1948 წელს რუსეთის საიმპერატორო სახლის მეთაურმა ვლადიმერ კირილესძემ იქორწინა გიორგი ბაგრატიონის ასულზე, ლეონიდაზე. თანასწორუფლებიანობის საკითხი აღარ დასმულა. ამ ქორწინებამ კიდევ უფრო შეუწყო ხელი ბაგრატიონთა გვარის წარმოჩენას უცხოეთში. ვლადიმერ კირილესძე რომანოვს და ლეონიდა გიორგის ასულ ბაგრატიონ მუხრან ბატონიშვილს შეეძინათ ქალიშვილი მარია. რუსეთის ტახტის მემკვიდრედ გამოცხადდა მარია ვლადიმერის ასული, ვინაიდან რომანოვებს არ ყავდათ მამრობითი სქესის სხვა ისეთი წარმომადგენელი, რომელიც მარიასავით დედითაც და მამითაც სამეფო გვარისა იქნებოდა. რუსეთის ლეგიტიმიზმის პრინციპებისვე დაცვით მოხდა მარიას ქორწინება. იმ მიზნით, რომ მის მომავალ შვილს არ დაეკარგა უფლება რუსეთის ტახტზე და დედითაც და მამითაც ყოფილიყო სამეფო ღირსების მატარებელი, მარიას ქმრად მოგვარეს გერმანელი პრინცი ფრანც ვილჰელმ ჰოჰენცოლერნი, რომელიც გახდათ გერმანიის უკანასკნელი იმპერატორის შვილთა შვილი. პრინცმა ქორწინების წინ უარი თქვა თავის სარწმუნოებაზე, მიიღო მართლმადიდებლობა და იწოდა რუსეთის დიდ მთავარ მიხეილ პავლეს ძედ. სამეფო წყვილს შეეძინა ერთადერთი ვაჟი, რუსეთის დიდი მთავარი გიორგი მიხეილის ძე რომანოვი. ლეონიდა ბაგრატიონს და ვლადიმერ რომანოვს დიდ პატივს სცემდა ესპანეთის ლიდერი, კაუდილიო ფრანცისკო ფრანკო. როცა კაუდილიო შეხვდა ახალ დაქორწინებულებს, მას ესპანური ტრადიციისამებრ მუხლი მოუყრია ქართული და რუსული სამეფო საგვარეულოების წარმომადგენლების წინაშე და ასე მიულოცნია მათთვის გაბედნიერება. ირაკლი ბაგრატიონს და ინფანტა მერსედეს ორი შვილი შეეძინათ. 1947 წელს მარია დე ლას პასი და 1949 წელს ბაგრატ ჟან-მარი. ამ სურათზე მარიამი და ბაგრატი თავის უფროს ძმასთან გიორგისთან და მამასთან ერთად არიან გადაღებულნი. მარიამ და ბაგრატ ბაგრატიონები საკმაოდ ახლო ნათესავები არიან ესპანეთის ახლანდელი მეფის ხუან კარლოსისა. მათი ბებია მარია ტერეზია ბურბონ ი ჰაბსბურგი იყო ხუან კარლოსის პაპის, ესპანეთის მეფის ალფონსო მეცამეტის და. 1957 წელს გარდაიცვალა გიორგი ალექსანდრეს ძე მუხრან ბატონი. ოჯახის უფროსი ირაკლი ბაგრატიონი გახდა. ირაკლი ბაგრატიონი დაუღალავად იღვწოდა საქართველოს თავისუფლებისათვის. იგი დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა ევროპაში. მას აფასებდნენ ევროპელი მონარქები, სამეფო ოჯახების წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, ქართველი ემიგრანტები, სპირიდონ კედია, ვიქტორ ნოზაძე, რევაზ გაბაშვილი, სიმონ ციციშვილი, შალვა ამირეჯიბი, მიხაკო წერეთელი, გრიგოლ რობაქიძე, შალვა მაღლაკელიძე და სხვები. თავად საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დევნილი მთავრობის მეთაური, სოციალისტი ნოე ჟორდანია. ირაკლი ბაგრატიონი მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე სამშობლოს ნახვაზე ოცნებობდა. თავის წერილებში, რომელიც დღეს ჩემთან ინახება, ის ხშირად ითხოვდა ხოლმე ქართველი მეცნიერების ნაშრომების გაგზავნას. თავადაც წერდა სამეცნიერო ნაშრომს საქართველოს ისტორიის შესახებ, მაგრამ სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ირაკლის გარდაცვალებისთანავე ეს ნაშრომი დაიკარგა. არანაკლებ ენატრებოდა საქართველო მის მოხუც დედას, ქალბატონ ელენეს, რომელმაც თავის თბილისში მცხოვრებ ქალიშვილს, მარიამ ბაგრატიონს ქართული მიწის ჩატანა სთხოვა. სვეტიცხოვლის მღვდელმა ტაძრის წიაღიდან ამოღებული ერთი მუჭა გამომშრალი ნაკურთხი მიწა გადმოგვცა, რომელიც ქალბატონმა მარიამმა დედას ჩაუტანა მადრიდში. მოხუცი ქალბატონი ამ მიწას თავისთვის ინახავდა, მაგრამ სამწუხაროდ მასზე ადრე მის ვაჟს ირაკლი ბაგრატიონს დასჭირდა საბანრეში ჩასატანებლად. 1977 წელს იგი 68 წლის ასაკში გარდაიცვალა. ქალბატონ მარიამის თხოვნით ვიახლე ახლად არჩეულ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს და ვაუწყე მას ირაკლი ბაგრატიონის გარდაცვალების შესახებ. როგორც აღმოჩნდა, საქართველოს ეკლესიის მესვეურებს მიმოწერა ქონიათ მასთან. ირაკლი ბაგრატიონ მუხრან ბატონიშვილი წერდა მათ: ჩემი გვარი ყოველთვის მორჩილი იყო ეკლესიისა. თავისი აღსახტრების წინა დღეს 1977 წლის 24 დეკემბერს უწმინდესმა თავად გადაუხადა პანაშვიდი ირაკლი ბაგრატიონს. გიორგი ბაგრატიონი არაერთგზის გახდა ესპანეთის ჩემპიონი სხვადასხვა კატეგორიების ავტორბოლაში, ბევრჯერ ვერცხლის პრიზიორიც. ერთხელ ევროპის ჩემპიონობაც მოიპოვა. გიორგი ბაგრატიონს პირველი მეუღლისაგან, მარი დე ლას მერსედესისაგან შეეძინა სამი შვილი. ქალიშვილს დედის სახელი მარია ანტუანეტა დაარქვა. უფროს ვაჟს მამის სახელი ირაკლი, მომდევნო ვაჟს დავითი. მეორე ცოლისგან ნურია ლოპესისაგან გიორგი მუხრან ბატონს ჰყავს ვაჟი გურამ უგო. შვილები ჩვი ლასაქში მონათლა მართლმადიდებლურად, როგორც წესია. ირაკლის ნათლიაა ბულგარეთის დე იურე მეფე სიმეონი. 1991 წელს აღდგა საქართველოს დამოუკიდებლობა. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. აღელდეს ღმერთი! იმ წელს პირველად დაიდგა სატელიტური ანტენა ჩვენს ქვეყანაში. პირველი სატელიტური სატელეფონო ზარი საქართველოდან გიორგი მუხრან ბატონის ოჯახში გაისმა. ამ დროს მთელი საქართველო პირდაპირ ეთერში უყურებდა, როგორ ესაუბრებოდა დამოუკიდებელი საქართველოს პრეზიდენტი ბაგრატიონ მუხრან ბატონთა დინასტიის მეთაურს. ბაგრატიონებში დიდი სიხარული გამოიწვია ამ სიურპრიზმა. 1995 წლის 19 აგვისტოს ფერისცვალებას შვილმა რუსეთის ქვრივმა დე იურე იმპერატრიცამ ლეონიდა გიორგის ასულმა, შვილიშვილებმა ბაგრატიონთა მუხრანული შტოს მეთაურმა გიორგი ირაკლის ძემ, რუსეთის ტახტის მემკვიდრემ მარია ვლადიმირის ასულმა, შვილთაშვილმა რუსეთის ცესარევიჩმა გიორგი მიხეილის ძემ, ბოლშევიკების მიერ სამშობლოდან იძულებით განდევნილი გიორგი ალექსანდრეს ძე ბაგრატიონ მუხრან ბატონისა და მისი მეუღლის ელენეს ნეშტები გადმოასვენეს საქართველოში. ცოცხლად ვერ დაბრუნებულთა ძვლები მიიბარა მშობლიურმა მიწამ სვეტიცხოვლის დიდ ტაძარში. ეს სვეტიცხოველი ჩვენმა დიდმა სინაპრედმა აშენეს. იგი ჩემთვის განსაკუთრებულია. საქართველოს ერთიანობის და მართლმადიდებლობის სიმბოლოა. ოფლის კვარტილ ტაძარია. სამწუხაროდ, ირაკლი ბაგრატიონის ცხედარი ჯერ კიდევ არ არის გადმოსვენებული სამშობლოში. საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა, უწმიდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ საქართველოსა და რუსეთის სამეფო დინასტიათა შორის კავშირის გამტკიცებისა და ქართველ და რუს ერებს შორის მეგობრული ურთიერთობის გაღრმავებისათვის რუსეთის ქვრივი დე იურე იმპერატრიცა ლეონიდა გიორგის ასული დააჯილდოვა საქართველოს სამოციქულო ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი წმინდა გიორგის პირველი ხარისხის ორდენით. 2003 წელს საქართველოში საცხოვრებლად ჩამოვიდა გიორგი ბაგრატიონ მუხრან-ბატონის ვაჟი დავითი. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მუხრან-ბატონს და დავით გიორგის ძეს საქართველოს მოქალაქეობა მისცა, უფრო სწორად აღუდგინა. აღდგა ისტორიული სამართლიანობა და იძულებით ემიგრანტების ოჯახმა დაბრუნება დაიწყო სამშობლოში. 2006 წლის მაისში სამშობლოში საცხოვრებლად დაბრუნდა ოჯახის უფროსი გიორგი მუხრან-ბატონი. იგი ადრეც არაერთხელ ყოფილა საქართველოში. მას მერე რაც ჩვენმა ქვეყანამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა, ახლა აღარსად წასვლას აღარ აპირებს. Para empezar, buenos días a todo el mundo. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. გულწრფელად გეტყვით, კმაყოფილი და ბედნიერი ვარ, რომ.